Михаил Саакашвили საქართველოში ჩამოსვლას არჩევნების საღამოსვე აანონსებს. ყოფილი პრეზიდენტი ირწმუნება, რომ 2 ოქტომბრისთვის კიევი თბილისის ბილეთი უკვე შეიძინა. ამის შესახებ Саакашვილმა Facebook-ზე ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Იგი საარჩევნო უბნების დახურვის შემდეგ ხმების დასაცავად მოსახლეობას ქუჩაში გამოსვლისკენ მოუწოდებს. ხელისუფლების მიერ დევნილი მესამე პრეზიდენტი ბილეთის ფოტოსაც ასაჯაროებს. საქართველოს ბედი წყდება, საქართველოს გადარჩენა არ გადარჩენის საკითხებს წყდება და რა თქმა უნდა ავიღე ბილეთი, როგორც თქვი, 2 ოქტომბრის საღამოსთვის, რათა თქვენთან ერთად ვიყო თბილისში და თქვენთან ერთად დავიცვა თქვენი ნება, თქვენი ნების გამოხატულება და თქვენთან ერთად მიიღო მონაწილეობა საქართველოს გადარჩენაში. Ვერ ჩამოდის, იმიტომ რომ ჩიჟარაკაც. იცის რომ შევა ციხეში. ჩვენს ხალხს რა უხსნით კიდევაც. Сааკაშვილის ერთადერთი ამოცანა და მისი მიზანი არის ჩვენი ქვეყნის არეულობა, დესტაბილიზაცია და ქაოსის შემოქმედება. ერთადერთი მისი სურვილი და მიზანი უკავშირდება ძალაუფლების დაბრუნებას. რაც არის მიუღწეველი